ჩამოსულები არიან ჩვენი ადგილობრივები თბილისიდან, ბათუმიდან, ოთიდან და ასე შემდეგ ზუგდიდიდან, მაგრამ იმდენი ტურისტი როგორც იყო ადრე, ამდენი არ არის. ქივაღირს ახლა 8 ლარი, ერთი ტუკი. შენი 3 ლარი რა არის? რამდენი უნდა ვიმუშაო, რომ მე 10 ტონა თივა მოაგროვო 5 ცხენი მყავს. ერთ 3 ლარი დღეს დილიდან საღამომდე მიშველი ის? თუ ტურისტი არ იქნა, ადგილობრივი არ იქნა, მუშაობა არ იყო, ჩვეულებრივად მომიწევს გაყიდვა ალბათ ცხენების. ეროვნული გამოცდების მერე უფრო მეტად ზოგადად შემოდის ხოლმე ხალხი, მაგრამ ხალხი სიმცირეთ ლოგიკურად დამოკიდებული არის კორონავირუსზე და მაგის გამო ხდება მოხდა ხალხის ნაკლებობა. წელს უფრო საქართველოს მოსახლეობა არის. შაშან ანუ უცხოელები ჭიდნენ, მაგრამ საქართველოს მოსახლეობა მაინც ჭარბად იყო. შედარებით, მაგრამ წელს მხოლოდ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები არიან. მსოფლიოს ისეთი მდგომარეობა არის პანდემიის, რომ შემიძლია უფრო მეტად ეშინიათ. რომ რაიმე არ გადაედოთ, იმის ჩამწელობა არ დაუზიანეს. აქ ყავს ველოები და პულტიანი მანქანები, რასაც ვაქირავთ თითქმის ყოველ წელს. მარტო ველოებზე ვიყავი ჯერ თავიდან და შემდეგში პირველ წელს ნამუშევარი ფულით ვიყიდე მანქანები და მის შემდეგ მანქანებით მუშაობ. როგორც ველოდი, ისე არ იყო რა ხალხი. ანუ შაშან და შაშანწინ უფრო მეტი ხალხი იყო. მაგალითად, აი ვიღებდი 50-დან 60-მდე ადრე, ეხლა 30-დან ცოტა ზევი. შაშან დელტას შედარებით ბევრად ნაკლებია ხალხის რაოდენობა. დაახლოებით 50%-ით ვიტყვი, რომ არის შემცირებული, რომ ვივარაუდოთ ფინანსური მხრით უფრო შეეშალა მოსახლეობას ხელი, ვიდრე რაიმე საშიშროება იყო, იმიტომ რომ აბასტუნის ჰაერი ზოგადად ამ დაავადების წინააღმდეგ არის სამკურნალო და ზუსტად ამ დაავადების წინააღმდეგ გამოიყენება.